მომავალი წლიდან ფრინველის ხორცის მწარმოებლებისა და რეალიზატორებისთვის ახალი რეგლამენტი ამოქმედდება, რომელიც ეტიკეტირების ახალ წესებს ადგენს. დოკუმენტის მიხედვით გაყინულ პროდუქტში წყლის შემცველობის მაქსიმალურ მაჩვენებლად 5% განისაზღვრება. ასევე სავალდებულო გახდება ადგილობრივი წარმოების გაყინული და დაფასოვანი ხორცის წონის კატეგორიის მიხედვით კლასიფიცირება, რაც მასის სუსტ მითითებას გულისხმობს. ქართული კომპანიები რეგულაციებს მიესალმებიან. მათი თქმით, განვითარებულ ბაზრებზე წყლის შემცველობის მაჩვენებელი 4%-ს არ აღემატება, ხოლო იმპორტირებული გაყინული ქათამი, რომელშიც წყლის წილი ნორმაზე მაღალია, მომხმარებელს და ადგილობრივ ბიზნესს აზარალებს. პროცესი თვითონ ინექტირების, როცა წყლის ინექტირება ხდება, ანუ მომხმარებელი, საბოლოო მომხმარებელი პროდუქციის შეძენის დროს ანუ შემჩნევა საერთოდ ვერ ახდენს. ეს საკმაოდ კარგად არის აღნიშნული ტექნოლოგიები განვითარებული, როგორ უნდა მოხდეს წყლის თვითონ შეყვანა ფრინველში. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მომხმარებელმა იცოდეს, რომ ის ყიდულობს ხორცს და მსგავსი დადგენება ვფიქრობთ, რომ ხელს უწყობს ჯანსაღ კონკურენციას. ხორცზე ფასის გაზრდა არ მოხდება. უბრალოდ თუ რომელიმე იმპორტიორი ახდენდა მსგავს სახით წყლის დამატებას, მათ მოუწევთ აღნიშნული იგივე რეგულაციის ქვეშ ოპერება, როგორც მათ უწევთ თუნდაც როგორც ხდება ოპერება თუნდაც იმ ქვეყნებში, სადაც ხდება აღნიშნული ხორცის პროდუქტების წარმოება. ადგილობრივი მწარმოებლებისგან განსხვავებით, ქათმის ხორცის იმპორტიორებს ახალი რეგულაციები არ მოსწონთ. ისინი მიიჩნევენ, რომ ახალი რეგლამენტი ბიზნესის განვითარებას შეაფერხებს და ბაზარზე გაყინულ ქათამს გააძვირებს. ერთხელ ვიყიდეთ პროდუქტს, არ მოგეწონება, თუ აღარ ყიდულობთ მეორე ჯერ. ანუ მომხმარებელმა უნდა გადაწყვიტოს, რა არის კარგი და რა არის ცუდი. ჩვეულებრივად ბაზარი არ აღგულის ყოველთვის. მე ვერ გეტყვით რა ატომ და არის, მაგრამ არის ქართველი მწარმოებლების მოთხოვნა ეს რეგლამენტის შემოტანა და კიდე ბევრი რაღაცა დღეგრძელგან გადაუსვლელობა ეთხოვენ ეგენი. ჩვენ იმპორტის გადასახადს ვისდით იმპორტიორებიდან, და საკმაოდ დიდია ქართულ პროდუქტზე იმპორტის გადასახადი, არის 12%. რაც ნაკლები რეგულაცია ქვეყანას, მით უფრო თავისუფალია ბიზნესი. სოფლის მეურნეობის მინისტრი ამბობს, რომ ფრინველის ხორცის შესახებ ტექნიკური რეგლამენტის შემუშავება ბიზნესისგან წამოსული ინიციატივაა. მისი თქმით, ფრინველის ხორცის ეტიკეტირების კონტროლის გამკაცებასთან დაკავშირებით ბიზნეს სექტორთან კონსულტაციები უკვე გაიმართა. იმისთვის, რომ კონკურენცია იყოს მაქსიმალურად სამართლიანი მწარმოებლებს შორის, ამ შემთხვევაში დაცული იქნება მათ შორის ღირსეული და სამართლიანი ქართველი მწარმოებლების ინტერესები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, და მომხმარებლის ინტერესები. ეტიკეტირების დეტალებია განსაზღვრული რეგლამენტში, ანუ რა ინფორმაცია უნდა იყოს განთავსებული შეფუთვაზე, როგორ იყოს წარმოდგენილი ასევე პროდუქტი და ამას რა თქმა უნდა სურსათის ეროვნული სააგენტო გააკონტროლებს, რომ ინფორმაცია, რომელიც მომხმარებელს მიეწოდება, მართლაც რეალურია. ასევე ინფორმაცია იქნება იმის შესახებ, თუ როგორ იკვებებოდა ასა თუ ის ფრინველი, რა პირობებში იზრდებოდა, იმისთვის რომ ჩვენ უფრო ხარისხიანი პროდუქციაზე ქონდეს თომა. ტექნიკური რეგლამენტი ფრინველის ხორცის მარკეტინგული მოთხოვნების დამტკიცების შესახებ ადგენს, რომ 2025 წლამდე გაყინული ქათმის მარკეტინგი შეიძლება განხორციელდეს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მასში წყლის შემცველობა არ აღემატება 5%. გარდა ამისა, ყველა დაფასოვებულ პროდუქტს უნდა ჰქონდეს წონის მაჩვენებელი, ხოლო იმპორტირებულ ხორცთან უნდა ახლდეს დოკუმენტი, რომელიც ადასტურებს პროდუქტის შესაბამისობას ტექნიკური რეგლამენტის მოთხოვნებთან. დადგენილების ძირითადი ნორმები 2020 წლის 1 თებერვლიდან, ხოლო ნაწილი 2024 წლიდან ამოქმედდება.